მოგესალმებით. Მე ვარ ანა მარია კოტეთი და გაგაცნობ თუ როგორი ამინდია მოსალოდნელი ახალციხეში ერთი კვირის განმავლობაში. Გაიტყვით რომ მზიანი კვირა გოლოდება, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +14 გრადუსს მიაღწევს, ხოლო მინიმალური +5 გრადუსია. Проблемы аминди იქნება სამშაბათს. Დღის განმავლობაში ტემპერატურა +12 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი ჰაერი 7 გრადუსამდე დაიწევს. რა შეეხება ამინდის გრძელვადიან პროგნოზს? Ზიანი ამინდია მოცალოდნელი 4 შაბათს. Ხშირად მოიღრუბლება. დღის ტემპერატურა +14 გრადუსამდე გათბება. ღამით კი 6 გრადუსამდე დაიწევს. Ზიანი ამინდი იქნება 5 შაბათს. დღის ჰაერი +14 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით 7 გრადუსს. მზია პარასკევს. Დღის განმავლობაში ჰაერი +13 გრადუსამდე გათბება. ღამით კი +7 გრადუსი იქნება. ზიანი ამინდია შაბათს. დღის ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +13 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 6 გრადუსამდე დაიწევს. Проблемы ამინდი იქნება კვირას. დღის ჰაერი +12 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 6 გრადუსია ნავარაუდევი. Проблемы ამინდი იქნება მომავალი კვირის 2 შაბათს. დრო გამოშვებით მზე გამოანათებს. დღის განმავლობაში ტემპერატურა +11 გრადუსი იქნება, ღამით კი 6 გრადუსი. ასეთი ამინდი იქნება ახალციხეში ერთი კვირის განმავლობაში. Მე გემშვიდობებით და გიტოვებთ ადიგენისა და ასპინძის ერთკვირიან პროგნოზს. მომავალ სამშაბათს კი მოსალოდნელ ამინდს სხვა წამყვანი გაგაცნობთ. ბედნიერ დღეებს გისურვებთ, ნახვამდის.